შინაგასაკვეთა სამინისტროს კამპანიას ემეგობრე პოლიციას ბათუმის შემდეგ დღეს ზუგდიდი მასპინძლობს. ეს კამპანია არის შემეცნებით ხასიათის და ორ ძირითად მიმართულებას მოიცავს. ეს არის ღონისძიებები სხვადასხვა ქალაქში და ვიზიტები საჯარო სკოლებში. სწორედ ღონისძიებების ფარგლებში დღეს ზუგდიდის ცენტრში არის წარმოდგენილი შინაგასაკვეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფი. ძალიან ბევრი სტუმარი ყავს და ეს სტუმრები ჩვენი თანამშრომლებისგან იღებენ მათთვის საჭირო და საინტერესო ინფორმაციას. რაც შეეხება სკოლებში ვიზიტ, მოგეხსენებათ ამ ვიზიტის ფარგლებში სხვადასხვა დანაყოფის წარმომადგენლები საჯარო სკოლებში გამართავენ შეხვედრებს მოზარდებთან და მათთვის საინტერესო საკითხებზე, მათთვის გასაგებენაზე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ძალიან ბევრ საკითხთან დაკავშირებით ისაუბრებენ. ოშაბათიდან ჩვენი თანამშრომლები, პოლიციის წარმომადგენლები შევდივართ სკოლებში, სადაც ჩვენს მოსწავლეებს, მოზარდებს, მათთვის გასაგებენაზე მივაწვდით ინფორმაცია სხვადასხვა აქტუალურ საკითხებთან დაკავშირებით. აქ წარმოადგენილი დეპარტამენტებიდან დაცვის პოლიცია არის წარმოდგენილი ლიმიტირებული სახლით, სადაც ბავშვებს დახვდება სხვადასხვა სახის მხიარული ღონისძიებები. საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი 112 ბავშვებს სთავაზობს მათთვის შექმნილ სპეციალურ თამაშებს, საიდანაც ბავშვებს ვაზუდეთ ინფორმაციას, თუ როგორ და რატომ უნდა დარეკონ 112-ში. ასევე გვაქვს სიცოცხლის ზარის სტენდი, სადაც დაინტერესებულ მოქალაქეებს ვასმენინებთ გმირი ბავშვების რეალურ ზარებს. განათლების სამინისტროსთან ერთად დაგეგმილია სხვადასხვა სკოლებში შინაგანსაქმეთა სამინისტროს წარმომადგენლების მოსწავლეებთან შეხვედრა, სადაც ჩატარდება ინტერაქციული შეხვედრა და განხილული იქნება მათთვის საინტერესო საკითხები.